უკრაინაში რუსეთის ფაქტომასშტაბიანი ომის 900-მეათე რუსულ ტერიტორიაზე კი უკრაინის სამხედრო ოპერაციის მე-16 დღეა. კონფლიქტის ზონაში მძიმე საბრძოლო მოქმედებები გრძელდება. კიევი აცხადებს, რომ კურსკის ოლქში კიდევ ერთი დასახლება დაიკავა. უკრაინის შეერებული ძალების კონტროლქვეშაა რუსული სტრატეგიული, მათ შორის ენერგოობიექტების. ერთ-ერთია ქალაქ კურჩატოვოსთან მისასვლელი გზა, სადაც კურსკის ატომური ელექტროსადგური მდებარეობს. ვრცელდება ცნობები, რომ მხოლოდ ორი რეაქტორი მუშაობს, ამიტომ ვითარების შესაფასებლად ადგილზე მომავალ კვირაში გაეროს ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს ხელმძღვანელის რაფაელ გროსის ვიზიტი იგეგმება. Сумის ოლქში ქვეყნის შეერებული ძალების სარდალთან გენერალ ოლექსანდრ სირსკისა და რუსეთთან მოსაზღვრე ოლქის სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელთან შეხვედრისას უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ფრონტზე არსებული ვითარების შესახებ ანგარიში ჩაიბარა. უკრაინის ლიდერმა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი დასავლეთის სამხედრო და ფინანსური დახმარების მნიშვნელობას ქვეყანაში რუსული აგრესიის დასამარცხებლად. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარტნიორებმა რეალურად შეასრულონ თავიანთი ვალდებულებები თითოეული პაკეტისთვის, ყველა ჩვენი შეთანხმებისთვის. ეს არის ფუნდამენტური თავდაცვისთვის. ჩვენი ოპერაცია კურსკის ოლქში, ჩვენი საბრძოლო მუშაობა გრძელდება, ნაბიჯები იდგმება. ვაკონტროლებთ გარკვეულ რაიონებს. მადლობა ყველა ჩვენს ბიჭს, ყველა ჩვენს ქვედანაყოფს გაცვლის ფონდის შემდგომი შევსებისთვის. Რუსულ ტერიტორიაზე სახმელეთო ოპერაციის გარდა უკრაინა მოწინააღმდეგის სტრატეგიულ პოზიციებს ჰაერიდანაც ამუშავებს. 22 აგვისტოს ღამით კიევმა დრონებით შეუტია ვოლგოგრადის ოლქში მდებარე მარინოვკას აეროდრომს, რომელსაც რუსები უკრაინის ფრონტის ხაზის დასაბომბად იყენებენ. ვრცელდება ცნობები ავიაბომბებისა და საწვავის რეზერვუარების განადგურების შესახებ. უკრაინის სამხედრო დაზვერვის ხელმძღვანელის კირილო ბუდანოვის ინფორმაციით, კიევის სამიზნედ სამი რუსული სტრატეგიული ობიექტი იქცა. შედეგად დაბომბილია რადიოკავშირის ცენტრი, აეროპორტი და საავიაციო ბაზა. კრემლი ინფორმაციას მხოლოდ ნაწილობრივად ასწორებს. ამასთანავე, თანამგზავრული სურათებით მტკიცდება, რომ მე-5 დღეა როსტოვის ოლქის ქალაქ პროლეტარსკთან მდებარე ნავთობაზაზე უკრაინული დრონებით მიტანილი იერიში შედეგად გაჩენილი ხანძარი ჯერ კიდევ მძვინვარებს. მოსკოვის სამთავრობო მედია იუწყება ზაპოროჟიისა და ხერსონის ოლქებში რუსული დროშების აღმართვის შესახებ, რასაც კიევი უარყოფს. კრემლი უკრაინული მიწის ოკუპაციას განაგრძობს აღმოსავლეთის ფრონტზე, დონეცკის ოლქის ქალაქ პოკროვსკის მიმართულებითაც. შეტევები მიმდინარეობს როგორც ხმელეთიდან, ისე ჰაერიდან. რთული ვითარება ნარჩუნდება ტოგეცკისა და მიგნოგრადის მისადგომებთან. ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლებების გზავნილი მშვიდობიანი მოსახლეობისთვის კვლავ ერთია. დატოვონ საცხოვრებლები მანამ, სანამ უკრაინას შეუძლია მათი უსაფრთხოდ ევაკუაციის უზრუნველყოფა. შექმნილი ვითარების ფონზე შეერღების მიწოდებასთან დაკავშირებით ნაბიჯების გადადგმის აუცილებლობაზე საუბრობს ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჯოზეფ ბორელიც. ის ევროპ ლიდერებს მოუწოდებს, რაც შეიძლება მალე შეიმუშაონ კონკრეტული გეგმა უკრაინაში რუსული აგრესიის დაუყოვნებლივ შესაჩერებლად. კურსკის უკრაინის სახმელეთო ოპერაციამ სერიოზული დარტყმა მიაყენა რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის ნარატივს. უკრაინის მიმართ განხორციელებულ აგრესიაში მონაწილე რუსი სამხედროების წინააღმდეგ, შესაძლებლობების გამოყენებაზე დაწესებული შეზღუდვების მოხსნას, საერთაშორისო სამართლის წესების დაცვით, რამდენიმე მნიშვნელოვანი შედეგი ექნება. გააძლიერეთ უკრაინის თავდაცვა, რითიც უკრაინული ქალაქები და ინფრასტრუქტურა აღარ იქნება რუსული დაბომბვებისა და იერიშების სამიზნე. გადაარჩინეთ ადამიანების სიცოცხლე და შეამცირეთ უკრაინის განადგურება. დახმარება გაუწიეთ სამშვიდობო ძალისხმევას. კიევის სამხედრო დახმარების მიმართულებით მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო ამსტერდამმა. უპილოტო საფრენი აპარატების იდენტიფიცირებისა და მათი განეიტრალებისთვის ნიდერლანდები უკრაინას 51 მობილურ რადარს გადასცემს. კიევის მხარდასაჭერად შვეიცარია ევროკავშირის მიერ რუსეთის წინააღმდეგ 24 ივნის დაწესებულ ეკონომიკურ სანქციების მე-14 პაკეტს შეუერთდა. კიევისადმი პოლიტიკურ ერთგულებასა და სტუმრებს მოლდოვაში ოფიციალური ვიზიტით მყოფი გერმანიის კანცლერი ოლაფ შოლცი. ხაგდამჭერი გზავნილებისა და გადაწყვეტილებების გამო მოსკოვი დასავლეთს ისევ ომის სპონსორს, ხოლო თავად უკრაინას ეგრეთ წოდებულ ნეონაცისტურ რეჟიმს უწოდებს. კრემლის საგარეო უწყება კიევის მოკავშირეებს აფრთხილებს, რომ სანქციების გამო პასუხს არ დააყონებს და ყველა ქმედებაზე, მათ შორის გაყენული რუსული აქტივების უკრაინისთვის გადაცემაზე, მკაცრი რეაგირება ექნება. რუსული ტერიტორიების უკრაინული ჯარების მიერ კონტროლქვეშ მოქცევისა და არამხოლოდ უკრაინის საზღვისპირა, არამედ ქვეყნის ევროპულ ნაწილში სტრატეგიული ობიექტების განადგურების ფონზე კრემლის ლიდერი საგარეო და საშინაო შეხვედრებს მართავს. აზერბაიჯანის პრეზიდენტთან ბაქო ეროვნის ურთიერთობების სტაბილიზაციის მცდელობის შემდეგ ვლადიმერ პუტინის საკუთარ ტერიტორიაზე ერთ-ერთ მოკავშირედ მიჩნეული ქვეყნის ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრს ლი ციანს შეხვდა. რუსეთში მიმდინარე მოვლენების ფონზე მხარეთა განსახილველი საკითხების სიაში კურსკის ოლქში კონტროლის მიღმა დარჩენილი 90-ზე მეტი დასახლება არ მოხვედრილა. კრემლის რეზიდენციაში დაბრუნებულმა ვლადიმერ პუტინმა უკრაინის მოსაზღვრე ოლქების გუბერნატორებთან და მათ დროებით ხელმძღვანელებთან საგანგებო თათბირი გამართა. დადასტურდა ტელეგრამ არხებზე გავრცელებული ცნობები სამი ქვეყნის, რუსეთის, უკრაინისა და ბელარუსის საზღვრების კვეთაზე არსებული ბრიანსკის ოლქის მიმართულებით კიევის მიერ განხორციელებულ შეტევებზე.
Ukrainis sakhmelit operatsiis mokhedvebis zonis gapaktvebis miukhedavat Moskovis pozitsia samshdobo molabarkebebtan dakavshirebit akamde aksebulis mzgavsia. Im fonze rotsa Kurskis olki ukve 133000 ze metma mokhalakem izulebi datova Kremlim mshidobis natsvat samkhedro mokhmedebs samjobinebs.